Sama sotri? Oh, magari tuneli, am uitat tuneli. Păi nu tuneli, da tuneli. La tuneli, da și ețena. Mogesan web tsugula chem kargebo es aris Temur Guaradze es ki chemi shemdegi video amjira tukve tamarse Assetto Corsa Slender BM tan da Mr Dopas tan ertat Mogesalobit bichebo ra okhart Hello Dopas is M4-shi convertible-shi Bekazis Mercedes C63 da mevzi var chemi otsnebis mankanashi Audi RS6-shi dges gvekneba cruising-i chota lixachobebi datgomebi iketuri aketuri 250 km moitsas es trasa anu zhan didi ari სამწუხაროდ ფასიანი არის, მაგრამ ლინკს მაინც ჩაგიგდებ. თუ მოგინდებათ, შეგიძლიათ დაითრიოთ თქვენი ასეთო კორსასთვის და დააყენოთ და რავი, იკრუიზინგოთ თქვენს მეგობრებთან ერთად. პირველი გადის M4, რომელიც რავი, ტრანსფორმირდება ჩვენს წინ, რეებს აკეთებს, ვერ გამიგია. ან კაპოტი გააო, ან ფანჯრები. გამღალა. იმენა, average M4 enjoyer, ბლა. აღარ მეხურება კაპოტი. ხურე ბიჭო, ბაგაჟნიკი ხო გააღე რაც თავარი. Bardacho. Kamati agari khureba. Da enka egri gadi. A dakhora, dakhora. Dadgma undoda. Dadgma undoda. Ese igi pirlo rikshi minda gitkhat rom tsina videoebshi gitkharit rom Doupa daiqebda tavis channel-ze aktivrobas, asets moiktsa da shemoktavaza zalyan bevri, zhan magari tutoriali, romtat istavlit rogor mokhodot aseto korsa dakhloebit iset vizualze rogorc chven gvaqs. Aseve მინდა სლენდერას მიულოცო თავისი ახალი საჭე G27 და იმენა welcome to the first feedback community იმენა აბა welcome to the club აღარ დავასრულებთ აბა M4-იო აბა Mercedes-იო რაღაცა რეალურად ძალიან მინდოდა BMW-ს და Mercedes-ის ჯახი ერთმანეთთან მაგრამ მე რა გადავწყვეტე რომ მესამე მანქანა შემომეყვანა ამ ტიტანებში ნუ ეს ხო იცით მაინც გიჟია, რასაც ქვია, სალონში ნახეთ იმენა ambient light-ი და ყველაფერი სასწაული მანქანა არის რა. იცით რომ M4 ძალიან დიდი ფანი ვარ BMW-ს განსაკუთრებით ხო, მაგრამ ეს არის ოცნების მანქანა, იმიტომ რომ ნორვეგიაში ეს მანქანა აი ყველაზე კარგად იცოცხლებს რა. M4-ს და Mercedes-ს გაუჭირდება თოლში განსაკუთრებით ზამთარში რა, მარილის ქვეშ და მარილზე უფრო სწორად. ამაში ყველაზე ძლიერესაა ხო? არ ვიცი ყველაზე ძალიან. აქ არის, აი აქ არის ჯანზე, ჯანიანი. ეს და ბევრი შორის არ ვიცით, მაგრამ აუდი უჭველი ვანგარჯანზე ემტორ ბევრად მეტი ცხენი აქვს. ეს ვარიანტი არა გვაქვს რომ ანუ Mercedes-ი ჯობია, BMW ჯობია თუ ვინ ჯობია, ანუ ჩვენი აზრით რა, ყოველას აზრით ეს სამი მანქანა ერთმანეთს უბრალოდ ავსებენ რა. ტრასაზე ვერ წარმომიდგენია Mercedes-ი BMW-ს გარეშე, ან პირიქით და ამ ყველაფერს რო აუდი ემატება და ეს სამი ტიტანი რო ერთად მოდიან ტრასაზე და მოაქვთ ტრასა იმენა, всё, გადადით ჩემი. დღეს აი ესე მაფიოზები სულ ამ სიტყვის დ ნიშნულობით იმენა მოკატაობთ რა. მა ჩაუჭყლიტოთ ცოტა. დასნა. აა ჩემს ასე იმენა აბგონები და რამე. ძალიან კვირცხლი არის ჩემი ჯანი. ოპა, M4 გადმოხდა კონვერტებულ. აჰა, Mercedes-იც. ო, თქვენ ბიჭო, აღარ ნერვებს მიშლით ჩემი. აი ეგეთი აბგონები არ მევასება, ჰა. მოდა დუდად გამცირებთ. და ეს ავტობანზეც გავდივართ ხო დღეს მე მგონი? იასე. ეხა იქითკენ მიდიო. მაგის გარეშე როგორ? ოპა, ცეცხლები გამოუშვა იმენ. მარჯვნივ გვაქვს და. და ავტობანზეც დავდგებით უბრალოდ ინტერესის გამო. ნახოთ ვინ რას იზავს. აა, ნახე ადგილი კი არ დამეთმეს შუაში იმენ. დისკრიმინაცია. აი, აბგონი ამას ქვია. Okay, okay. Downshift action. პატარა სლიპსტრიმი და ოპა, არა ბიჭო, აი მინა, მაგარი ასწორებს რომ ერთმანეთში ესე აქეთ იქით რაღაცა ძალიან საკაიფო არის რა. Вообще სხვა თამაში არის რა. ზეთში. იო, იმენა სამი მამალი. მოდით აბა გავჩერდეთ. გავჩერდეთ, okay. მე ყველაზე მარცხნივ დავდგები მე. Mhm. იმიტომ რომ ჩემი კამერა რო არ დაეფაროს და რაღაცა. Average მარცხენა enjoy. 1 2 3. კარგად იყავით? ოი, მე ჩემიკა. What the fuck? ეს რა იყო ახლა? რა გააკეთეთ თქვენ? მოიცა ორი წამი Mercedes-მა გამასწრო ბიჭო, ამას ვერ აუდა. უარ ხატავ. ჩამიდეს იმენა სასტავ. დამილაიქეთ მაინც ბრატ, იმენა დავიჩაგრე ხო არ ვეღადავ რა არის ეს თო? Easy boy.
აი გაბრაზებულზე მოფრინავ გაიციეთ ჩემი დედაოთ აი ჩემი რაც ნელა ბიჭო დავამტრიეთ იმენა იმენა შემომასტოლბა გონვაზე არ მაინტერესებს აქ რომელი მანქანა არის სტრაფი ბრატ რომელი ნელი მე ეს მანქანა მიყვარს და მომკალით რა მაინც აი ჩემო ძმო აჰა ო ჩემი სამი ორი ერთი წავიდა კადაის ტრემში ისინი მხაზავენ იმენა და ვაფშე სხვა სასტავი არის მე ვფრიჩო ვიდეოს ვად არის ოპა თან ჩამოვჭა ვიდეო კამერა მე დაიკარგა აა მამა ნახე როგორ წვევა მოსახოვში როჟა მერსედესმა გამასწრო ძმაო წავედი მე დეპრესიაში ვარ სამაგიეროდ მოსახოვში მე დავძრები კარგად მოვეგ მართალია აჰა, გამომეკიდეთ, მარჯვენა ზოლი მიჭიროს. იეიო. აუ მე ძალიან გადავედ. ნიო. 304. აუ მაგარი ტუნელია, მოიხსნა ტუნელი. ოი მე ტუნელი, რა ტუნელი? რა ტუნელი და შეეწერა. აა მე 3-იც და გაზისკენ ფეხი, სორი. Nela brake check. კი. I have good brakes. I have very good steering. I have both of them. Nela diqavit, ara ik partsot aravin. Da madloba BMW. Appreciate it. Opa, dami abgona ertma. Dami abgona meore. Ochagret. რაი? უი! კიდარა მოგეთ. აი მე დავჭაგრეთ და ეგრევე გადაუშვი გზიდან. აი შეიძლება სწორ. მოკლედ რა ვიცი, ჩემკარგებ ძალიან მაგარი თამაში არის, ძალიან მაგრად ვერთობით. ბიჭები, აგე გუშინ პარა ქორეოგრაფიას ჩალიჩობდით იმენას. შუტოკუზე. ანა დავდიოდეთ მაკლარენებით, გალარდოებით, იქეთური, აქეთური. რავი, შემდეგში რაიმე კრუიზინგის ნახვა თუ მოგინდებათ, დამიწერეთ რა მანქანებით გინდათ. სხვათა შორის ამის მერე ვაპირებთ მე და ილო გადაღებას რაიმე muscle car-ებით, თუმცა ეს უკვე იქნება ილოს ჩენელზე, აუცილებლად გადადით და ნახეთ იქაც, დაგხვდებათ ვიდეოს, ავარაუდოთ ამ ვიდეოს მერე. და აი, შეაფასეთ, რა ვცდილობთ თქვენთვის ყველანაირად, რომ ეს თამაში როგორ მე მოვიტანოთ თქვენამდე, რომ გაერთოთ თქვენს ჩვენთან ერთად და იხალისოთ. წეგან ჰარმონიაზე ვლაპარაკობდი Mercedes-ის და BMW-ის და ეხა წააყარეს ამათ გზაზე იმენა. ნახე, ის დაგარტყავს იმ გადაგაგდებს Mercedes-ი იმ ისეთი წონისა. 200 თვიაროთ აბგონები მარტო მარცხრიდან და ეს რა ქვია, აბგონის მერე ცოტა ნელელა ანელებ, ისე 200-ზე ჩამოდიხარ რა. 200 დადი შენი მანქანაც აემო? კი, დადის. ეხა ეგეთ შეურაცხყოფებს არ ვართ, ბრატ. ნელელა მოყვებით აგე? საკაიფოთ იმენა? 13-ი ცოტა გაზი ვაფშე არ მიდგა, 360 მეტრით მივდივარ. კანიონში შევდივართ ეხლა. გვირაბი არ იყოს რაც თავარია. მორ, აუ არა ბიჭო, რაღაც ასწავლე ხმა აქ ამას. აბგონს ვეცდები. და შეენელე სლენდერ ლინ ბრეიქ ჩეკ ეს სლენდერ გასწარი მე BMW-ს წირო გარბის აქა რო ხუნჯობს ოჰო დგ გაიარა იმ ტალეტი ამ ვისა ბიჭო ოპოპოპო გადავჭი ოპა სლენდერ მიდი დაიმორჩილე ბრო მიდი სლენდერ შეესკენ ვარ სლენდერ აუ ჩემ მაინც დაიმტრო კატა ჩემ მანქანა მეჭი იუ იმენა ბრეიქ პიასი აქვს ძალიან მაღალი ამას პროსტო და მოსახვევზე თუ ადგავ აი გალარდოს რომ მოსდიო და გუშინ აი ეგეთი ვარიანტები ემართება იმ ო მაფიოზე მაჩ აი არის მაჩ აჰა ამერ ისე სასაზრდო სლიპ სტრიმი ორა მაგრა გამოძერი ხო არ გადაო მაგარი და მე მოძებინა განახედ როგორ გაძრებოთ აუ ეს იმენა ევრიჯი ტორმოზ ენჯოი ბრა თენკიუ
You're welcome. Oi. Sorry. Ai khandakhan gadaurtas khom da grrna. Mhm. Am khandakhan kite ragatsa acherebs titkos. Au ara imena. Zo, ai forza kho, forza ari, bazari ari, kai tamashia, lamas tamashia, zilzil trali var. Mam es ari ai imena tupa driverebis, ai panebistvis, motosportis panebistvis aris, ai rom dadihart imena irchevt, mankanas irchevt, amint trasas, qualapers absoluturat dgomareobas trasis da midi da cruisingob da kataob da ase shemdeg ra, zhan magari aris. Nu ekha es gamotsili mzgolebis salonidan da ragatsa, ragat kma unda, chemgan gasqovebit. Magram nu mechvetsdebi imena. Ara bicho magari dashboardi ag imena kho argada. Mestesione da nakhshe. Nanakhi bqas. Na garedan ara imina zis ra trasaze mosakhovebshi vobshe sakaifot. Kemi dasurovs. Kho maga tsona aks patashoris. Ai M4-ից mitarebia is tsina ro midis da Mercedes-ից, magram ai Mercedes-i ai tsonaze ra upro ra. M4-ით ძალიან რთული არის დრიფტი, აი ძალიან რთული რა. Ну ახლა გზაში გადაუხსნა იმენ. Ნელა ილო პარკი არ გაგძურეს ჩემი კაი. ბური ფლექსავიკია თით. გამოვიდგინე. მედი აბა კაპოტიც გახსენი. Давай გადაკეთო. Ეს აი პოუზ კნოპკა. აპ. ოკეი. Ara, ez driftaobit aris jer dakavebul. Kapote. Nela arga gekhados vobshet. Ai, ekha aba dakete. Aba dakete. Romuzres ekhda rom kudas. Baitse daisa ubeta. Ez makana transformeri ai. O, khu ar megadavebi ra lamazi iqo. Prosta gzidan ar unda gadaftari qo. U, zatshi ur chavagde, bicho. Nexus chavagde zanisagiro da magida mosurd. Prosta vegar khurav kapots, bicho. Ah, cheti da. Es be mede tavis check engine da kapots gachodebi. Aha, dak daket. E, ara, ise visu ga iqo. Bolomde ar daiketa, etqoba da haer ma. Mogit maro. Vems vegar khedo mishvelet sasavide. Aha. Da. Kapots vegar khurav sasav mishvelet. Ode gacherdi iknem dakhuro rav. Ra transformerevao tqla, daiqo. Video va? Ara, ari khureva. What? Aha, egar. Kapke. Daiqo. Nice. Mere dres sagamoti dagegmili gvaqs erti koreografiuli gakvetilebi shutokuze. Nakhot ra rogor ikneba da imis videos tsalke shemoktavazebt mere, anu zhan bevri ikneba asetos kontenti. ყოველ შემთხვევაში მანამდე მაინც სანამ Forza 5 გამოვა. Forza 5 რო გამოვა ცოტა ხანი Forza 5-ს გავიცნობთ და რაღაცა და მე ესე მონაცვლეობით ასეთო Forza, ასეთო Forza და ესე იქნება რა. სანამ არ გამოვა რაიმე Forza-ზე, არა, ასეთოზე უკეთესი სიმულაციური sim racing-ი რა, უბრალოდ სიმულაციური კი არა. Sim racing-ი. ეს იმენა ტოპი არის რა, აი, sim racing-ში ტოპი არის, რასაც ქვია ეს თამაში. Gau, ok, dot Mercedes. Es average Logitech enjoyeri. Mhm. As yourself. Thank you. А, бичо, гуши ро давдиоди ам аудити, рава упро достойно дадиода. დღეს რა დაემართა, არ ვიცი რა. Арда ცხენებში იმენა ჩემი вообще ყველა აქტო. Რა смерчи, რა გინდა? Нахи, ай абуксავებს მერვე შეთო და აღარ მიდის მერე. Ой, მე, ой, მე, ой, მე რა შვებით, бичо? Mabelingeps. Ну, анкана кинагам дамимтруეთ ამისთანა. Моклет, შემოკარგებ დღეისათვის სულ ეს იყო. მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის აი ამ სამ ტიტანის კატაობა ერთად. მართალია მთლად ესეთ ქორეგორაფიულად და სინქრონულად და ლამაზად არ გამოგვივიდა, მაგრამ ვეცადეთ რა. ტრასას რაც შეეხება, იმენა არნახულად ლამაზი ტრასა არის. ეს ერთ-ერთი ნაწილი არის ამ ტრასის, 250 კილომეტრს მოიცავს ეს მაპი. და რა ვიცი, ამაზე დიდი მაპი ჯერ არ მინახია. ერთი და იგივე გზაზე ჯერ ორჯერ არ გაგვევლია აქა. და რა ვიცი, ძალიან მაგარი არის და თუ სურვილი გაქვთ და ანუ ეკონომიურადაც გაკაჩავთ, გირჩევთ ამ მოც აუცილებლად რომ დაითრიოთ რა. თქვენთან იყო დოუპა, სლენდერა და თემურ გვარაძე და აბა, ჰეი, აბა, ჰო. მომავალ შეხვედრამდე ჩემოკარგებო. ბიჭების არხები, რა თქმა უნდა, იქნება აღწერაში, დაჩეკეთ. აი ამისი არ დაჩეკოთ ამის გამო რა, პროსტა იმენა კადრებს აფუჭებს. ხო და ბეჩავებს დაბჩავა ჩემო ანტი ბეჩავებო არ დაგავიწყეთ. კარგად ზანდებოდეთ.
Ieio. Ау, დღეს რა ჭირს ამ ბევას, მაგრამ ევროპს მშვიდს. Ჰუ! I'm out of here. ხაშლამაზე მაგვიანდება.